მოგესალმებით ზურბასო რადიო მსმენელებო. გთავაზობთ რადიოთვალი ქალაქისა და კულტურული ჰუმანიტარული ფონდის სოხუმის მიერ მომზადებულ გადაცემას. Proiectul Genderul și Consultatul Subjectului Caltarului Samahleba Regionului și Socialului Slulevebi s-a tuit la finanțebulia Kairos Kalta Organizației Genderului Tanasorobis Pondismier. Proiectul Asistent Mahatuna Gogom, Centra Saubrisa Sarnișnarum, Kutaisi Genderul și Consultatul Subjectului Smușeobași, Salen Nișnalovani Etapia. Cuci atârta culoarebi adgilopriu genderul sajiroebebise. Cam o pene bolii poșcăde scom metodebi, popușcupebi, ciacmă bolii interviubi da angeterebi metodebi. Teli sabțu chartuli o am culoași, da ucoi arsebob să sepcat culoavis ședegebi, amet abse culoavis ședegebi din camom dinere cam o icueta prioritatebi să dosogată să zugate parași credas probleme. Teli în seriozuli probleme biaris am culoavebi ședegat camobli, ris sabuțuzet să sepcat șemușabdat inadatebebi. Შემდეგ უკვე ჩვენ უკვე ვაპირებთ ამ შედეგების განხილვას ანალიზ რის შემდეგადაც შევიმუშავებთ რეკომენდაციებს ამის შემდგომ ეტაპზე შემუშავდება გენდერული პოლიტიკის გეგმა ამ გეგმაში ამ რეკომენდაციათა პაკეტი მოიყრისთავს და შემდეგ ეს უკვე წარადგინება ადგილობრივ ხელისუფლებას რათა 2017 წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული იქნას ის წინადადებები რომელიც სამკლევების შედეგად გამოვლინდა ჩვენ გვაქვს უკვე ტრადიცია ასე ვთქვათ გამოცდილება გასულ წელს საბჭოს მიერ შემუშავებული რეკომენდაციები გათვალისწინებული იქნა ადგილობრივ ბიუჯეტში და ფიქრობთ რომ მომავალ წლის ბიუჯეტი ასე ვთქვათ უფრო მეტად იქნება გენდერულად მხსნობიარე ვიდრე გასული წლის და ამაში საბჭოს მუშაობის კვალიც გამოიკვეთება გენდერული კუთხით. ხათუნა გოგუას თქმით საბჭო აქტიურად თანამშრომლობს ადგილობრივ თვითმმართველობასთან. შეიქმნა ერთობლივი პროექტები. Ერთ-ერთი მიმდინარე პროექტის შესახებ გვესაუბრება გენდერული სამკონსულტაციო საბჭოს წევრი ნატალია თოდუა. სამივე უნივერსიტეტიდან წარმოდგენილი იყო 7-7 სტუდენტი, რომელთაც ჩაუტარდათ ტრენინგები. Და შემდეგ მათ აწარმოეს მრგვალი მაგიდები უნივერსიტეტებში. ინტერესი საკმაოდ დიდი იყო. ჩვენ უკვე დანიშნული გვაქვს 24 ივნის გვექნება სტუდენტური კონფერენცია და მომხსენებელი გვაყოლებიან თავად სტუდენტები. ძალიან დიდი ინტერესი იყო. Ჩვენ ანუ უნივერსიტეტებს წარვუდგნეთ ასეთი წინადადება, რომ აქტიური 7 სტუდენტი მოგვეწვია პროექტში. Რა თქმა უნდა, 7 სტუდენტი ერთ უნივერსიტეტში ძალიან ცოტა შეიქნა. რადგანაც შემდეგ გამოიკვეთა, რომ ინტერესი ძალიან დიდი იყო და პირიქით ძალიან კარგი იქნებოდა მათი ჩართულობა. Ჩვენ უკვე ვმუშაობთ რეკომენდაციებზე. Სწორედ მათ საჭიროებებზეა აქ საუბარი. Რეკომენდაციებს, რა თქმა უნდა, მათი ინტერესების გარეშე ვერ შემუშავებ. Რომელიც ჩვენ უნდა წარვუდგინოთ, რა თქმა უნდა, ქალაქს, ქალაქის მართველ გუნდს და რა თქმა უნდა, ისინი უნდა იყვნენ საქმის კურსში და რა თქმა უნდა დაეთანხმონ. Სამთვიანი პროექტის პირველ ეტაპზე ჩატარდა კონფერენცია, რომელსაც დასავლეთ საქართველოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტიდან მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. მითხრა ნატალია თოდუა. განუხილეთ საკითხები გენდერული კუთხით, ვისაუბრეთ შედეგებსა და მიღწევებზე და ერთმანეთს გამოცდილება გაუზიარეთ. შემდგომ პროექტში ჩაერთვნენ სტუდენტები, რომელთაც ვორკშოპებით გააგრძელეს გენდერულ თემატიკაზე მუშაობა. ნინო ყურუა ერთ-ერთი იმ სტუდენტთაგანია, რომელიც აქტიურადაა ჩართული აღნიშნულ პროექტში. მოწვეული ვიყავი ფონდის სახუმის მიერ ჩატარებულ ჯერ კონფერენციაში, შემდგომ ტრენინგზე, სადაც გავიარეთ გენდერული თემები, თუ რას ნიშნავს ზოგადად გენდერული თანასწორობა, ასევე გენდერული პოლიტიკა და როგორი ადგევანდა საქართველოს ამ მდგომარეობა. შემდგომ დავიყავით ჯგუფებად, 2-2-3-3 ჯგუფი და ჩავატარეთ შეხვედრა უნივერსიტეტში. მე პირადად შეხვდი პირველ კურსელებს, სტუდენტებს. მათთან ერთად ვისაუბრეთ გენდერულ საკითხებზე, თუ როგორ ესმით მათ ზოგადად გენდერი, რა შეხედულებები აქვთ და როგორ ფიქრობენ, თუ როგორია საქართველოში გენდერულ თანასწორობაზე სიტუაცია, მდგომარეობა. ჰქონდა საკმაოდ საინტერესო დისკუსიები, საინტერესო იყო მათი მოსაზრებები, საკმაოდ ცხარე კამათებიც კი წარიმართეთ. Bun, să interesează o să povestim și am jumătate anu conferențiștii sunt zădobi, toate pirați de aruat gen temas care le ჩართულობა პოლიტიკაში და ძირითადად შევეხები ევროპაში. Როგორი არის სიტუაცია და ამჟამად საქართველოში გენდერული თანასწორობა და გენდერულ კვოტირებაზე პარლამენტში რომ ხდება ახლა ამ საკითხის განხილვა და მსგავს თემებზე მომზადებთ თემას. შენი აქტიურობა გამტირობებულია იქედან რომ ხარ აქტიური სტუდენტი თუ რა გიხარ პოლიტიკური პარტიის ახალგაზრდული ფრთის წევრი აქედან გამომდინარე თუ ორივე მერთად. Არა, ჯერ აქტიური სტუდენტი ვიყავი და მერე ჩავერთე პოლიტიკაში და ჩემ აქტიურობამ განაპირობა რომ შემდეგ პოლიტიკაში წამიყვანეს.
ჩემი სროლიც ყმა ბევრ მას ხომაც განაპირობა. აი ხომ არ შეუზღუდი ხარ თქო პოლიტიკური პარტიის არჩევანში? არა, სამპირიქით თავისუფალი ვარ და იმიტომ ვარ რომ არ ვისყუდები არანაირად და პირიქით ჩემი ძლიანი, ჩემი იდეები, გეგმები რაც მაქვს, ეს განახორციელა ჩემს მეგობრებთან ერთად. Idev ert students Nana Kekuas mousminot mis chatarebuli khunizibebs shesakheb kusaobreba chavatare sqen shekrebebi rogorts universitetshi javakhshulisem filialshi da asave chventan tsertis universitetshi asave chventan samsakhurshi call centershi signems kompania ari eseti anu ak ukve anu sva zarmadgelebi upros taobis khalkhi arian studentebi erti anu erti sazogadoeba arti erti taobis adamianis azri mousminet ukve da iket ukve sva taobis azri chavtsaret tematika vitsit ro ar genderuli balansi da studentori საჭიროებები, გენდერ ბალანს რაც შეეხება, რა სტუდენტები უფრო გახსნილები არიან ამ თემასთან დაკავშირებით, ბიჭებიც უფრო აქტიურად არიან ამ თემას ჩართული. რაც შეეხება მოზრდილთაობას, უფრო შეზღუდულები არიან ზოგადად. ჩემს დარწმუნების გამო და სხვა გარემოში რო არიან გაზრდიან წინა საუკუნეების გულისხმობ, ანუ სხვა აზროვნება აქვს ჩამოყალიბებული დღევანდელობაში, უკვე ანუ ჩვენი ასაკის თაობის ბიჭები თანახმა არიან გენდერულ ბალანსზე, ანუ თვითონ იცავენ ამათ ქალების უფლებების თანაცვლები თვითონ გამოდიან უკვე და უფრო თაობის ასაკის წარმომადგენლები, ანუ არ არიან მომხრე და ვერ ასაბუთებენ რატო არ არიან მომხრე სამწუხაროდ. მისი თქმით ახალგაზრდების სრულის გამოთქმამენ მეტი ტრენინგი და შეხვედრა ჩაუტარდეთ გენდერული თანასწორობის საკითხებზე. გოგოები უფრო აქტიურები არიან ზოგადად. დაწრებასაც ეხება ეს 90% გოგოები არიან. ვცდილობდი რომ გამეთანავრები ეს ყველაფერი ანუ ყოფილიყოფდი ან ბალანსი დაცული, მაგრამ ბიჭებისთვის ასე თუ ისე ცოტა უინტერესო არის. გოგოებისთვის უფრო აქტუალური თემა არის ვიდრე ბიჭებისთვის. ქუთაისის გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრი თეონა გოგიშვილი მიმდინარე წელს განხორციელებული კვლევებისას როგორც წინაზრდებში, ისე ახალგაზრდებს შეხვდა. როგორც ამბობს, ეს იყო ძალიან კარგი საშუალება შეედარებინა გასულ წელს ფოკუს ჯგუფში მონაწილე სტუდენტების მოსაზრებები ახალ ჯგუფში მონაწილეებისათვის. სავარაუდოდ, ისეთი ტენდენციები, რომ მნიშვნელოვნად რაღაც შეიცვალა, არ გამოკვეთილა. ძირითადად მათი მოთხოვნები და ხედვები ერთმანეთს ემთხოვოდა. ამჟამად გამოიკვეთა აზრი, მისათვის რომ მიღწეული იქნეს და გადაჭრილი ეს დასაქმების პრობლემა, აუცილებელია ჯერ სწავლის დონე და სწავლის სასწავლო პროცესს მიენიჭოს უფრო მეტი უპირატესობა და ყურადღება. და ასევე გამოკვეთეს ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩატარდეს კვლევები წინასწარ, რომელი პროფესიები არის პრიორიტეტული და რომელ საკითხებს მიენიჭება ზოგადად მომავალში ყურადღება და ამ კვლევების შედეგები გაეცნო შემდეგ აბიტურიენტებს, რომ სწორად შეარჩიონ შემდეგ სასწავლებლები. იმის მიხედვით, რომ შემდგომში უკვე სასწავლებლების შერჩევისას ქონდეთ მათ მომავალში მათი პროფესიის სწორად განსაზღვრის იმედი. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ისე სპორტულ ღონისძიებების კუთხით ქალაქის გააქტიურება და ამაზეც ისაუბრე სტუდენტებმა. ძალიან დიდი ყურადღება მიანიჭეს იმ საკითხებს, რაც ქალაქში მიმდინარეობს, ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ისაუბრეს, დასახელდა პარკირების სისტემის მოწესრიგება, თუმცა რომელიღაცა პროექტი აღინიშნათ, რომ სრულიად მოწესრიგებულია და დადებითი კუთხით გადაიჭრა და მათთვისაც ეს სასურველი, ესეთი არ ყოფილა. იქვე როდესაც დადებითი კუთხით რაიმე პროექტზე საუბრობდნენ, იქვე აღნიშნავდნენ უკვე მინუსებსაც და თავიანთ მოსაზრებებს, რომ უმჯობესი იქნებოდა თუ ეს ასე განხორციელდებოდა. იგივე პარკირების თვალსაზრისით ძალიან მოწონთ, რომ ეს სისტემა ჩამოყალიბდა, მაგრამ არ მოწონთ ის, რომ არ არის სასურველი და საკმარისი ადგილები, რომ უკვე დაუშვათ აღარ ჩანს ის ნიშნულები, რომელიც დაიხაზა და აღარ არის იმდენად მკვეთრი ეს ნიშნულები. ისაუბრეს გადასასვლელებზე და ძალიან მოწონთ ის, რომ თანდათან ვეჩვევით იმ კულტურას, რომ ქვეითად მოსიარულეს ყურადღება ენიჭება, თუმცა აღნიშნეს რაღაც გარკვეული მონაკვეთები, სადაც უმჯობესი იყო, რომ ეს ნიშნულები გაკეთებულიყო, რომ ვეღარ ახერხებენ იქ მაგალითად რუსთაველის ხიდის ტერიტორია გამოიყო, სადაც იქ ადრე იცოდნენ, რომ იყო გადასასვლელი და ახლა ეს ნიშნული აღარ არის. ანუ ძალიან აქტიურები იყვნენ იმ თვალსაზრისით, რომ ხედავენ დადებითებსაც, რაც ქალაქში ხორციელდება, რაც მათ პრობლემებსაც მეტნაკლებად აგვარებს, თუმცა მნიშვნელოვან საკითხად ასახელებენ იმას, რომ მათი ჩართულობა კიდე მეტად უფრო მიცემთ საშუალებას, რომ ის ხარვეზებიც იქნეს შეთავაზებული გამოსწარების მიზნით. ახლა ნოდარ ჯიქიას მოუსმინოთ ქუთაისის გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრს, რომელიც ასევე ახალგაზრდების ჯგუფს შეხვდა გამოკითხვისას. მისი თქმით, გამოიკვეთა ასევე შეშემოკიდებისთვის, ვინაიდან არ არსებობს ტრანსპორტი, რომელიც შეძლებს თქვათ ამ შეზღუდულ მქონე პირებით ან გადაადგილების პრობლემის მოხსნას, მართალია გასულწელს რამდენიმე კომპონენტი ამხრივ პანდუსები მოეწყო, თუმცა ჩვენი გაჩერებები, სადაც ტრანსპორტის ხდება კომუნიკაცია, ჯერჯერობით ვერ არის შესატყვისობაში თქვათ იმ გარემოსთან, რასაც შეშენ პირების უფლებების რეალური განხორციელება ჰქვია და მოიცავს.
ასევე შუქნიშნებთან დაკავშირებით იყო პრობლემები და მოგხსენებათ ახლოს დღეებში ორი შუქნიშანი იქნა მობილიზებული და გახსენ ქალაქში სადაც უკვე მოქალაქეები თვითონ შეუძლიათ ამდაგვარ საჭიროებები უფრო მეტია ქალაქის წინაშე და ამაზეც იყო კვლევა ერთ-ერთი ასევე პრობლემური საკითხი რაც ამ წლების განმავლობაში აწუხებდა და აწუხებს დღესაც მოსახლეობას ან სტუდენტები ყავსათ ესა გარევაჭრობა, რომელიც პერმანენტულად არჩევნების მერე რაღაცა დაიწყება, მერე რაღაცა მოხდება არჩევნები, თემები გუჩეჩდება, თუმცა პრობლემა არის ანტისანიტარია ქალაქში გვაქვს, როგორც აგრარულ ბაზის მდებარე ტერიტორია მხედველობაში, ასევე ეგრეთ წოდებული კეჩის ბაზარი ჭავჭავაზე, სადაც არის ანტისანიტარიის სრული კერა, ავტოსადგური და შემდეგ ეს პრობლემა ერთხელ სამუდამოდ გამოსასწორებელი თემა, ასევე ქცევადიან პერსპექტივაში სტუდენტების პრობლემა არის, როცა მიმდინარეობს ხანგრძლივი ინფრასტრუქტურული პროექტები, რაც იწვევს თქვათ ამა თუ კონკრეტული ქუჩების, კვარტლების რამდენიმე თვით პარალიზებას და გარკვეულწილად მათი რეკომენდაცია, რომ ქალაქის მეცხოვრებმა ცოტა ისეთნაირად გააკეთონ ეს კომუნიკაციები, რომ პარალელურ რეჟიმში არ ხდებოდეს მთელი ამ კვარტლების გადაკეტვა და მთელი თვეების განმავლობაში თავიანთ საცხოვრებელთან მიახლოების შეზღუდვა. ამის არაერთი წარმომავალი იყო ჩვენ ქალაქში, ხო, თუნდაც ღირს მდგომარეობით. ამიტომ ვაცურთ, რომ ჯერ ხდებოდეს კომუნიკაციები, ანუ თქვა წყალსადენის და თქვა წყალსადენის მოსასრულებლად კანალიზაციის ქსელთანთან და ამის შემდეგ ხდებოდეს გზებთან დაკავშირებით, რათა ერთადივე გზებზე პერიოდულად არ ხდებოდეს თქვა ხელახლა გასვლა. ასევე რაც განხორციელდა იმის ხაზგასმაც მით, ანუ ჩარშან რაც იყო თქვა პრობლემათ, რომ ხელმისაწვდომობა ნაკლები იყო მათის სხვადასხვა საინფორმაციო წყაროების მიერ თქვა თუნდაც უკვე დამტკიცებულ ბიუჯეტთან კომუნიკაციის დღემდგომარეობით საკმაოდ კარგად აფასებენ ერთი ფანჯის პრინციპის ამოქმედება, რაც მოხდა ქუთაის მერიაში, სადაც მათ უფრო გაუადვილდებათ თვა საჯარო ინფორმაციაზე კომუნიკაცია, მათ შორის ქუთაისის ადგილობრივი ბიუჯეტის პარამეტრებთან გაცნობა. გარდა ამის ასევე კარგად აფასებენ კონკრეტულ მაჟორიტარ დეპუტატების და საკრებულოს წევრები, ან პარტიის არჩეულების, რომელსაც აქვს თავიანთი გვერდები ფეისბუქში გახსენილი, სადაც მათ მიერ განხორციელებული ამოჩევლის შეხედები და ეს კომუნიკაციები, თუმცა ასევე ცალსახად უარყოფით კონტექსტში იქნა კვლევების შედეგად ამოსული, რომ გარკვეულწილად კონკრეტული მაჟორიტარები და ისევე ძირითადი ხაზგასმა მაინც მოდის მერის შესაბამის სამსახურებზე, მისი წარმომადგენელი იყოს კონკრეტულ ადმინისტრაციულ ერთეულებში და ასევე მერის საბინაო სამსახურის წარმომადგენლების ნაკლები კომუნიკაცია მოსახლეობასთან, რათა მათ არაცნობენ საბიუჯეტო პროექტს თქვა რა პარამეტრებია განკუთვნილი და ძალიან ცოტა მოსახლეობის პროცენტმა იცის ბიუჯეტის პროექტისთან დაკავშირებით და სასურველი ამხრივ მოგხსენებათ არსებობს 2019 წლის მაისში ქუთაის აგრებულოს მიერ ჯერ კიდევ წინამოწვევის აგრებული მოხდელობაში მიღებული ნორმატიული აქტი ანგარიშგების წესთან დაკავშირებით და ასევე თვითონ ოფიციალურად გასვეცის 22 ივლისს კანონში თვითმმართველობის კოდექსში შესული ცვლილებები, როგორც მერის ასევე სამსახურების და ასევე აგრებულოს წევრების კომუნიკაცია და ანგარიშგების წესთან დაკავშირებით და სტუდენტებისთვის ეს საკითხები ცნობილი იყო და მათ მეტად სურს, რომ ამდაგვარი განხილვები რაც შეიძლება შეარჩეოდეს და ანგარიში ხალხს მართლა იყოს რეალურად კანონებლებიდან გამომდინარე შესაბამისობაში და არა ესე როგორ დღემდგომარეობით კონკრეტულ მეცხოვრებს წარმოუდგენია თქვა როგორ უნდა ჰქონდეთ მათ კომუნიკაცია მოსახლეობას. თავი საკმაოდ კარგია და იმ სამის პერსპექტივაში თუ შევხედავ ჩვენ მე ვთქვი რომ გაიზარდა ამხრივ რეალობაში, იმიტომ რომ სამი წელს უკან როცა მეკვლევა ახსენე მაშინ კონკრეტული საკითხების ორიენტირიც უჭირდა რესპონდენტებს თქვა რომელი საკითხები იყო ცენტრალურ დონეზე განსახილველი და განსაცვლადი და რომელი ადგილობრივ დონეზე და დღემდგომარეობით ანუ გასუცეს და წევანდელი უფრო მაინც ფოკუსირებას აკეთებდნენ ადგილობრივი თვითმმართველობის დონესთან დაკავშირებულ კომპეტენციებთან მიმართებით და ასევე მათი სურვილს თქვათ იგივე სტუდენტური დასაქმების კომპონენტის უფრო მეტი ხელშეწყობა და ასევე გამოთქვეს ხშირი კონტაქტის სურვილი როგორც ქალაქის მეცხოვრებთან ისე ცენტრალური დარგობის სამინისტროს წარმოადგენენ, რათა ამ ბავშვების პოტენციალი უფრო ეფექტურად იყოს გამოყენებული და ქალაქთან დაკავშირებით და ამ შემთხვევაში მაქვს ეკონომიკის სამინისტროს მიერ ინიცირებული არაერთი ინოვაციური პროექტები აწარმოეს საქართველოში, მათ საქართველოში გადაიღეს საქართველოს სხვადასხვა კომპონენტი, რომელთა კიდე გააქტიურება შეიძლება მოხდეს და ასევე მეტი ეფექტის მომტანები გახდეს ეს პროგრამა ადგილობრივი მოსახლეობისთვის. ესეთი პროგრამები გასაგრძელებელია ჩვენი
საბჭო და ასრულებს მუშაობას, თუმცა კანონმდებლობით არის გაწერილი უკვე საკრებულოზე რეგულაციები, რომ უნდა შექმნას თავისთან ანალოგიური ფორმატის საბჭო და უკვე იმეც ვიტყოდით, რომ ჩვენ ეს კარგად აწყობილ ეს ტაპეტას, ნუ თამას აწეულია და იმიზე ვიტყოდით, რომ უკვე ჩვენ არ გვიდა დავრუნდეთ ისევე ისტორიულ წარსულში, სადაც კიდევ უფრო ნაკლებად იყო ჩართული მოსახლეობა გადაწყობილების პროცესში. ქუთაისის გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრებმა აღნიშნეს, რომ მათი სამწლიანი მუშაობა პროექტის მარგებში საკმაოდ ეფექტური აღმოჩნდა. იმეც იტოვებენ, რომ საბჭოს მიერ კარგად დაწყებული ეს დაფეთა წარმატებით გაგრძელდება. შეგახსენებთ, რომ უკვე კანონმდებლობითაა გაწერილი საკრებულოებზე შესაბამის რეგულაციების შექმნა. გამოისმინეთ რადიოზული ქალაქისა და კულტურულ-ჰუმანიტარული ფონდის ოხუმის მიერ მომზადებული გადაცემა, რომელზეც ჟურნალისტი ლია ხარაბაძე მუშაობდა.